საღამო მშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. ძალიან მღელვარი ამბებია მღელვარი ქვეყანაში. რა გვეშველება? ო, თანდათან ყველაფერი ხდება ნათელი რა. აი ხდება ბევრ რაღაცას ფარდა. მოკლედ გავრცელდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ თურმე ჩვენს ჩიჩილაკას პირდაპირ უთხრეს სატელეფონო საუბარში ევროპელმა ჰუმანისტებმა და ჩვენმა მეგობრებმა, რომ ის შეიძლება მოკლან. ისე, როგორც თავს დაეცხნენ ფიცოს სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრს. ფრთხილად უნდა იყო. რა ხდება, ირაკლი? ხუა შეგეშინდა, ბიჭო, ცოტა? აი ეს ჰუმანური დასავლეთი, აი ეს დასავლური ღირებულებები, აი ეს ჩვენი არჩევანი, საითაც მივდივართ და მივრდივართ. რა იყო, ხალხო, ხუ არ გაგიკვირდათ? ხუ არ გაგიკვირდათ? ვინ ჩემ ფეხებია კობახიძე? კობახიძისნაირად მოუკლიათ? კობახიძეს გააქრობენ ჰაერში, თუ საქმე საქმეს დაჭირდა. და ხდებიან ახლა, ახლა რო ქოცები დღეში არიან, ახლა რო ქოცებს ჟიმჟიმი აქვთ, ატეხილი, ასეთი ჟიმჟიმი მაგათ არასდროს არ ქონიათ. მოკლედ, დღეს მინდა ამ თემასთან დაკავშირებით გესაუბროთ და მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის შემთხვევითობა. დიახ, კოცები უკვე ისეთ დაპირისპირებაში არიან შესული დასავლეთის, აი ისინი როგორც ამბობენ, გლობალური ომის პარტიასთან. ჩვეულებრივად შეიძლება ეს ყველაფერი მოხდეს. ხა ვინმე მართქვას შემთხვევით, რომ უი ეს როგორ შეიძლება იყოს, ამას როგორ შეიძლება? ამის ოსტატები არიან ამერიკელები და ამის ოსტატები არიან დასავლეთში. მე გადახსენებთ უამრავ შემთხვევას. გადახსენოთ? აი ჩემი აუდიტორია მთხოვდა და ვერ მოახერხე, დიდი ხანია ჩამეწერა კადაფთან დაკავშირებით ერთი ლაივი. კი, მაგრამ ეს მუამარ კადაფი ის არისო, რომელსაც მთელი დასავლეთის ლიდერები ეხუტებოდნენ, ეფერებოდნენ, სულში იზრდნენ, ერთობლივ პროექტებს აკეთებდნენ, ერთად ბიზნესს აკეთებდნენ, გემრიელად იყვნენ ყველაფერში? ასე იყო კადაფიც. მასაც ჯეროდა, ჩახუტებული იყო სარკოზისთან და ეგონა, რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. საქმე საქმეზე რო მიდგა, ყველამ დაივიწყა კადაფი, ყველამ დაივიწყა ის, რაც ერთობლივად იყო და აღმოჩნდა დიქტატორი და ჩაქოლეს ქუჩაში, გაუპატიურეს და ისე მოაკლევიეს თავის ხალხს. არა მარტო თავის ხალხს, ჰიბრიდული ომით, როგორც წესი არის, შეუშვეს იქ ჩადიდან და ემიდან, რა ქვია, სხვადასხვა მოსაზღვრე ქვეყნებიდან. გაგახსენოთ, როგორი ჩახუტებულები იყვნენ ესენი ბაშარ ასადთან, რომელსაც დღეს სირიის დიქტატორს უწოდებენ? რა უქნეს, როგორ დაუქციეს ქვეყანა და რო არ ყოლოდა ძლიერი მოკავშირე, რა დაელოდებოდა? ვინმე სხვად გავიწყდებათ, რა გაუკეთეს მუბარაკს? მაგრამ ეს შორეული ამბებია. კი ბატონო, კენედის მოკლეს მის ქვეყანაში, როდესაც მათ პოლიტიკას არ აწყობდა ეს ყველაფერიაც. კი ბატონო, საერთოდ ამერიკას პრეზიდენტების მკვლელობის დიდი გამოცდილება აქვს და დიდი ტრადიცია აქვს. ეს საერთოდ არა გასაკვირი, პირველი პირების მკვლელობისთვის. ოთხი პრეზიდენტია მოკლული, თუ არ მეშლება. პირველი აბრაამ ლინკოლნით დაიწყეს და გააგრძელეს. რაშია საქმე, ქოცებო? ძალიან ხუ არა გეწვათ? ახლა მე მინდა ერთი რაღაცა მინდა უთხრა ქოცებს. თქვენ ვიზია, თუ გინდათ მართლა თავი გადაირჩინოთ, აი მართლა გადარჩეთ, უბრალოდ გადარჩეთ, სასწრაფოდ გამოიტანეთ ის სტენოგრამები, რომელი სტენოგრამებიც ასახავს დასავლეთიდან მოთხოვნას საქართველოს ომში ჩართვას,
საქართველოს სანქციების დაწესების სანაცვლოდ რა შანტაჟი იყო, რა მოთხოვნები იყო? ეს რა სტენოგრამები არის დაკონსერვებული? ვინ ითხოვდა, როდის ითხოვდა, რანაირად ითხოვდა, რა მოთხოვნები ჰქონდათ საქართველოს მიმართებაში, როგორც ულტიმატუმად წაყენებული? გამოიტანეთ და დადებით. რა საქართველოში არ მოკლეს ერთხელ უკვე? ახლა ჩვენ ხო პრეზიდენტის მოგვიკლეს და მე ჩვენ გითხრეს, რომ ჩვენ მოვკალით თურმე, დინების აღმა რომ იცურავდა თურმე, როგორც ბეიკერი წერს, დესპოტური რეჟიმის მართველი გამსახურდია. არ მოკლეს დასავლეთის მწვანე შუქი? ა? ახლა იქ ხელი ტყიას ვინ გამოკრა ხელი? ზუსტად მაგით ხალხი საკითხავს. ახლა მე მეორეს გაგახსენებთ. უფრო ახლო წარსულში. იქნება ვინმე გაიხსენოს, მე მგონი ზურაბჟვანია, თუ არ ცდები, საქართველოს პრემიერ-მინისტრი. ა? როგორ მოკლეს? როგორ მიაგდეს? როგორ წაუბილწეს სახელი? რატო ვინმე ხო არ მეტყვის? მე გეტყვით. ზურაბჟვანია იყო, მიუხედავად იმისა, ჩემი მისდამი. მისდამი დამოკიდებულების, მისი პოლიტიკური პერსონის მიმართ დამოკიდებულებისა, შემიძლია თქვა საბაჩამ საბაჩაას ნერწო. იმიტომ რომ ეგ იყო დაუძინებელი მტერი. ეროვნული მოძრაობის, მერაბ კოსტავასის, ზვიად გამსახურდიას პირველი ნასეთკა იყო მწვანეთა პარტიის. საქართველოს, აი გლობალურ ომის პარტიას რო ეძახი. მაგრამ ეწინააღმდეგებოდა იმას, რომ 2008 წლის ომი რაც მოხდა, მომხდარი. კი, ასე ხდებოდა. აბა კითხეთ 2004 წელს და ასე შემდეგ, ვინ შეაჩერა სააკაშვილის და ბუკერიას ავანტიურა? ხამეებს რო ათენებდა იქ თამარაშენში რო რჩებოდა და ცხინვალში ომი არ იქნება? რა თქმა უნდა, ეს იყო ჟვანია. ამიტომ ხელისშემშლელი ფაქტორი მოიცილეს, რომელიც დღემდე არის გამოუძიებელი. ახლა მე სხვათა შორის მეუბნები ამ კოციスタンს და იქნება დრო მოიტანა ის, რომ ჟვანიას მკვლელობის გამოძიებას გამოიტანოთ და დადოთ ომის გამოძიებასთან ერთად, თან არჩევნები მოდის. აქამდე თქვენი ნებით ხო არ გააკეთეთ? ახლა ხო იძულებულები ხართ რომ გააკეთეთ? საქართველოში პრეზიდენტიც მოკლეს, პრემიერ-მინისტრიც მოკლეს. ეს არ ახალია. ვინ ჩემი ფეხები ამათ ფონზე? ჩიჩილაკა. ო, თქვენ კიდე გლახაც შეგიხედიათ ამ ევროპელებისთვის და ამერიკელებისთვის. მაგათთვის მანამდე ხარ კარგი, სანამ მათ ბრძანებებს, მონურ ბრძანებებს ასრულებ. როგორც კი გეტყვიათ, ცალფეხზე რო დადგები, წაკუზული, სანამდე ასე ხარ, მანამდე კარგათ ხარ. როცა არ დაჭირდებათ, აგერ ფიცო, აგერ კადაფიო, აგერ ჟვანიაო, აგერ გამსახურდიაო, კი ბატონო, მოგიკაკუნებთ თქვენ ცელიანი ზაური პატარახანში. მოგადგებათ. ხოდა თავი უნდა დაიცვათ ახლა. თქვენი თავდაცვა არის ერთადერთი გამოსავალი. აბსოლუტურად ყველა, აბსოლუტურად ყველა არქივში დაცული ინფორმაცია გამოიტანეთ და გახადეთ საჯარო. სხვათა შორის ერთ რაღაცასაც გეტყვით. შემთხვევითი არ არის დღეს, რომ შოთაძე გადადგა და წავიდა თურმე ავატყოფილა. შოთაძე იყო ერთ-ერთი მთავარი ბირთვი. ო, ღმერთმა დაიფაროს. ქალბატონო მანანა, სად არის ღმერთი ამათთვის? სად არის რწმენა? სად არის სამშობლო? სად არის სიყვარული? აქ არის ცივი გონება. ანგლო-საქსონური აზროვნება გაანადგურე პირდაპირ, ვინც არის შენი მოწინააღმდეგე, ვინც გეგმის განხორციელებაში გიშლის ხელს. ამ რეალობაში კოცები, რომლებიც მართალია თავისი პირადი ბედნიერებიდან გამოდიან და არ ერთვებიან რუსეთთან ომში, არ ხდებიან იმ გლობალური დიდი გეგმის, რომელსაც ანაკონდა ქვია და რომლითაც ჩატარებული არის სამხედრო სწავლებებიც, იმ გეგმის მონაწილე, რომელიც რუსეთზე ცეცხლოვანი ჯაჭვის შემორტყმას ითვალისწინებს ყველა მის მეზობელთან. აი დააკვირდით, დაწყებული ბალტიისპირეთიდან, ფინეთიდან უფრო სწორად, ბალტიიდან მოყოლებული, როგორი საზღვარი არის უკრაინა, ახლა კავკასია, მერე შუა აზია, მერე ისე და მის ირგვლივ უნდა იყოს მუდმივი აფეთქება. აი
ამ გეგმაში არ უნდათ ამის მონაწილეობა, იმიტომ რომ კარგად იციან, თუ ამ გეგმაში მიიღებენ მონაწილეობას, ივანიშვილიც დაკარგავს ყველაფერს, კოცებიც ყველაფერს დაკარგავენ, გამოეცლებათ აბსოლუტურად ყველაფერი და ასეთი ყავდათ ამათ. ყავდათ სააკოვი, რომელიც უპრობლემოდ ასრულებდა ყველაფერს და ეხლა რო ყავდეთ სააკოვი, უპრობლემოდ შეასრულებდა. მაგრამ სააკოვი მაშინ უკვე ერთხელ შეასრულა ეგ ყველაფერი. პრემიერ-მინისტრიც გააგორეს და თქვენ გონიათ ჟვანია დასავლეთიდან წვანე შუქის ანთების გარეშე გაბედა სააკაშვილმა ჟვანიას მოცილება? პირიქით. წვანე იყო აქედან ანთებული. აი, იმ გლობალური გუნის პარტიიდან. დაასახელეთ პირდაპირ ტაგერ გუშინ წინ აქ ამოვარდა ერთი ისა, რა ქვია, მერე ნახე მოვიძიე თუ იყო. და აი მთავარი პიროვნება. აი ეს არის მთავარი გველი. ესაა მაიკ კარლ პენტერი. ამის შეკვეთით მოხდა გავრილოვის ღამე საქართველოში. დღეს ეს არის ერთ-ერთი აკერმანის ერთ-ერთი წარმატებული საუკეთესო მოსავლე. აი ეს არის. როიცოდეთ ის, ახლა რო ამბობდა თურმე, რომ ყერის და მათრახის პოლიტიკა საქართველოსთან დაკავშირებით. აი ეს არის მთავარი ბირთვი ამ ყველაფრის. მოკლედ ახლა რაც შეეხება შოთაძის მოშორებას. შოთაძე იყო პიროვნება, რომელმაც ბრწყინვალედ ემსახურა დასავლეთს კოჰაბიტაციაში, აბსოლუტურად პროკურატურამ ყველაფერს ხელი დააფარა და ვითომც არაფერი არ მომხდარა მთელი ამ ხნის მანძილზე, საქართველოს პროკურატურა იქცა უმოქმედო ორგანოდ, კბილაშვილი და აი ეს ვაჟბატონი. აი ეს მე ძალიან კარგად ვიცი. ჩემი ძმის პირადად საქმე, რომელმაც სამხედრო ბაზაზე მომხდარი ბავშვების წამების და წვალების და ათასი უბედურების საქმეები იქნა აღძრული, ზუსტად შოთაძემ დააფარა ხელი. ხიდაშელის დასაცავად და შემოდოთ აროზე. გრიფირებულია ეგ საქმე. აი ესეთი პერსონა იყო შოთაძე, რომელიც ყველაფერს ამას ამუხრუჭებდა. ეთყობა ახლა დიდი ალბათობით დაიწყება ეგ ყველაფერი, რომ აი ამ ძველი საქმეების, რასაც შოთაძე ატორმუზებდა, იმიტომ რომ ამათ მე თავი გადაირჩინო. არა, სწორათაც იქცევით, მაგრამ აქამდე უნდა გეკნათ. ახალი პროკურორს მოიყვანენ, რომელიც დაიწყებს ხელახლა ამ საქმეების გახსნას, გამოძიებას, დასაჭერის დაჭერას და აბა როგორ გინდათ? რაც 2012-ში უნდა გაგეკეთებიათ. აი ახლა ხო გიწევთ გაკეთება, მაგრამ მაშინ თქვენ კაიპონჩი იყავით. მაშინ მთელი ერიგებდათ გვერდით. და მაშინ მთელი ერი გაძლევდათ მწვანე შუქს. მაგრამ თქვენ ეს მწვანე შუქი ჩააქრეთ და შეუძვერით სოროსელებს და მედასავლეთებს და მონური ფსიქოლოგიით, ბიზნეს ფულების გამო რო არ დასანქცირებულიყო და ასე შემდეგ გააგრძელეთ. ეხლა რაში გაქვთ საქმე? ახლა დაგასანქცირონ შეიძლება კიდეც და დაგამხო და დედაგიტირო. აი ეს არის გლობალური ომის პარტია და ეს არის დასავლეთი. ეს არის ველური დასავლეთი, რომელმაც არანაირი მეგობრობა არ იცის და არც მალავენ ისინი ამბობენ პირდაპირ, რომ ჩვენ არ გვყავს მუდმივი მტრები და მუდმივი მეგობრები, ჩვენ გვაქვს მუდმივი ინტერესები. იყო პერიოდი, საქართველოს ტერიტორიის გამოყენება ჭირდებოდათ იმისთვის, რომ მშვიდობა ყოფილიყო. ეხლა აღარ არის ეს პერიოდი. ეხლა საქართველოს ტერიტორია არის იდეალური, რომ აფეთქდეს და აიყოლიოს სხვა ქვეყნების ირგვლივ, სომხეთ, აზერბაიჯანი, ჩრდილოეთ კავკასია და ასე შემდეგ. ამიტომ გლობალურ ომის პარტიას, რომელსაც ჩვენ ვეძახით საკრალურ დასავლეთ საქართველოში, უნდა ომი, სისხლი, უბედურება. კიდევ ერთს გეტყვით, ნამდვილად არ დაიხევენ უკან. ბავა, თქვენ გონიათ სააკაშვილის სპეცსამსახურებმა მოკლა და გააგორა ესა, რა ქვია, ლონდონში, იგი პატარკაცშვილი სააკაშვილმა გააგორა? არა, იმ გლობალური ომის პარტიამ გააგორა, რომელსაც დაყენებული პალაჟენია ჰქონდა საქართველოში და არეულობა აჭირდებოდა. დიახ, ესენი არიან. კი, და ახლა გამოსულები არიან ბოკერიები, ლილოელების, ხაზარების, რა ქვია, ბოკუჩავები, ესენი და წივიან და კივიან, რომ ექიმს ეჩვენეთო, კაცო, რას ამბობს ამას? ახლა გადავხედოთ საგარეო პოლიტიკას, რომელზეც დიდი წიოკია ატეხილი.
აი როგორ ხდება ეს ყველაფერი, როგორ მარტივად ლაგდება და ჩარჩოში ჯდება. შემთხვევით სულ ცოტა ხნის წინ ვიზიტზე ამერიკაში უარი თქვა და ჭუა ეღო რომ უარი ეთქვა თუ არა, იქ რას უზამდნენ, იქ ალკე საკითხავია, რას გათხრიდნენ და გამოთხრიდნენ. თქვენ არ იცნობთ ამერიკელებს. აი რომელ ქვეყანაში იყო სულ ცოტა ხნის წინ ჩილაკა? თურქეთში ხო არისო? დიახ, თურქეთში იყო. გუსი რომელ ქვეყანაში იყო ჩასული გასვენებაში? ირანში ხო არისო? კი, ირანში იყო. მანამდე ცოტათი გაიხსენეთ კიდე სომხეთში ხო არისო? კი, სომხეთში იყო. მანამდე კიდე ცოტა ადრე აზერბაიჯანშიც ხო არისო? კი. ახლა ავიღოთ ეს ქვეყნები და გადავშალოთ ფორმატი. ეს ქვეყნები არიან 3+3-ის წევრი ქვეყნები. ფორმატი. სადაც ერთი ქვეყანა აკლია ამ ყველაფერს, რუსეთი. რუსეთი აკლია ამ ყველაფერს. ამიტომ ყველა კარგად ხვდება იმას, დებილი არავინ არა. რო საქართველო, რომელსაც არავინ არ მიიღებს, არც ევროკავშირში და ნატოში, არის გაცვლითი ხურდა. ხვდება ამას საქართველოში ხალხი. და ეძებენ ალტერნატივას. სადაც ექნებათ ალტერნატიული განვითარების გოლგა. ეს ახლა შეუიარაღებელი თვალით ჩანს, ასე და თქვენ ახლა დაზვერვის ინფორმაციები, აგენტურა, ხმის მიტანა, მოტანა, ეგ რამდენი იქნება. რატო ყირიან საქართველოს კურსს ცვლის. გამოგვიტანა ჩვენ 30 წლიანმა, 33 წლიანმა შიგ ევროპაში წანწალმა. რა მოგვიტანა? დანგრევა, დაქცევა, შიმშილი, გაჭირვება, ემიგრაცია, ოკუპაცია, ეს ყველაფერი. და სად იყო ამ ხნის მანძილზე, კაცო, ეს დასავლეთი რატო არ გვაძლევდა ვიზებს, რატო არ ეხმარებოდა ჩვენ შეიარაღებულ ძალებს, რატო არ ახდენდა ჩვენი ეკონომიკურ განვითარებას, რატო, ვინმე უშლიდათ? კი ბატონო, ჩინეთშიც იყო და ჩინელებთანაც. ამაშია საქმე, ამიტომ მთელი ცენტრი ახლა არის გადმოსული საქართველოზე. სულ ცოტა ხნის წინ გუშინ იყო, წავიკითხე ერთ-ერთი სომეხი პოლიტოლოგის ძალიან კარგი ანალიზი იყო, რომელიც კარგი ანალიზით ამბობდა იმას, რომ ნუ ახლა ერევანში რაც ხდებაო, ერევნის ამბები იყო რა, ერევნის არეულობაზე იყო ამბები. ჩვენ ეს მეორე ხარისხოვანი არისო, მთავარი ხარისხოვანი არისო თბილისში რა იქნებაო? საქართველო ეს არის კავკასიის ძირითადი ქვეყანა და თუ კი საქართველოში რა ვექტორით დადგება და როგორც დადგება, ისე იქნება რეგიონი განვითარებული. ჩვენზე და აზერბაიჯანზე ამ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება მოვაწეროთ სასაზღვრო შეთანხმებას, დემარკაციას, დელიმიტაციას, იმდენი რამე არ არის დამოკიდებული, რაც არის დამოკიდებული საქართველოზე. ამიტომ ჩვენ ყველა საქართველოზე ვართ დამოკიდებული. საქართველოზე არის დამოკიდებული სომხეთის ბედიც, აზერბაიჯანის ბედიც, მათ შორის ირანის სერიოზული, ასევე თურქეთისთვისაც ძალიან ბევრი პრობლემის მომტანი, რუსეთისთვის, თავარი ქვეყნისთვის. ამიტომ რეგიონის ქვეყნებს არ აწყობთ საქართველოში ომი და დასავლეთს დიახ საქართველოში ომი აწყობთ. დიახ, თუ საჭირო იქნება მოკლავი, უპრობლემოდ მოკლავი. ამიტომ ხდება ამ ყველაფრის ასე გასაჭირო. კიდე ერთხელ მოგმართავთ. გამოასაჯაროვეთ აბსოლუტურად ყველა ის მტკიცებულება, თუ გინდა თავი გადაირჩინო. ნუ რავის მოგჯერათ თქვენ? არ ხავ თქვენ მეგობრები? არა, არავის არ ყავს მეგობარი. საქართველოს ყველას ფეხებზე გიდი. თუ თქვენ თავს ვერ დაიცავთ, გააგებიეთ კაცო საქართველოს მოქალაქეებს, ახლა ეს მე ვიცი რა მნიშვნელობა აქვს და სხვა მიცის. გამოიტანეთ საჯაროდ ოფიციალურად, როგორც გამოვიდა და თქვა. კი მაგრამ კობახიძე, ეს რო გამოასაჯეროვიდა თქვი ერთ-ერთმა ევროკომისარმა, იმ ევროკომისარს სახელი და გვარი არ გააჩნია? არა აქვს სახელი და გვარი? მე მგონი აქვს იმ ადამიანს სახელი და გვარი და თუ ის ფაქტი დაასახელე, ისიც დაასახელე, ვინ თქვა ეს ყველაფერი. მოკლედ, ჩვენ ქვეყანაზე მიკროსკოპით არის სპეცსამსახურების დაკვირვება. დააპატიმრეთ გიგაბოკერია. დააპატიმრეთ რამიშვილი. დააპატიმრეთ თავისუფალი ინსტიტუტის მთელი ეს გველები.
ნუ არევიეთ, ნუ დააქცევიეთ ქვეყანას. თუ არა თქვენს დედა გეტირებათ. ქვეყანას ხო დედა ეტირება ეტირება. თქვენ, თქვენ ფულს, თქვენ ქონებას, თქვენ შვილს, თქვენ ძირს, თქვენ ბიზნესებს, ყველაფერს დედა ეტირება და ფოკერია მეს ერთხელ გააკეთა. გამსახურდიას წინააღმდეგაც. მეორეთაც გააკეთა. გვარდების რევოლუციის დროს. მესამეთაც უპრობლემოდ გააკეთებს. დააპატიმრეთ დროზე ეგ. დააპატიმრეთ. და არა მარტო ეგ, ყველა. ახლა მაინც დაასრულეთ კოჰაბიტაცია. თუ არა თქვენ დაგასრულებენ. მოკლავენ, ისე მოკლავენ ზემაღლა იქნება. საქართველოში იმდენი მკვლელობებია მომხდარი გამოუძიებელი ხადასხეობებში. ახლა კიდე ბევრი რაღაცების გახსენება არ მინდა. მაგრამ მაგალითად გეტყვით იმასაც, როგორ მოკლეს პარლამენტის წევრი შარაძე. აბა როგორ? ვინმე დაიჭირეს, ის დაჭერილი, ის მადამკვლელი გონია თქვენ? კიდე გაგახსენოთ ბევრი ამბები? ხო და ან ამას გააკეთებთ. და საკუთარ ტრაქს გადაირჩენთ. არა და ალტერნატივა იქნება საქართველოს ომი და უბედურება. და ხა რა შეიძლება იმ კატეგორია ხალხს, რომლებიც ხა გამზღრები არიან და მე მასწავლიან ჭკუას თურმე, მე აქ რატო ვარ, აბა ირანში რატო არა ვარ და სადღაც ამერიკაში რო გაზღნენ და იქედან რო უნდათ ამერიკული დემოკრატია რო უნდათ, თურმე საქართველოს ჯერ ამერიკის დემოკრატიას გავარტყი და ამერიკის პოლიტიკას და თქვენ კიდე ხართ უბრალოდ უსინდისო, გაუნათლებელი, უციგნური, საკუთარი კუჭის მონა ადამიანები, რომლებსაც სამშობლოს ბედი არც არასდროს გადარდებდათ, არც ახლა გადარდებთ. და ეს თქვენი ეს პროდასალური იმიჯით გონიათ, რომ ხას უსვამთ, რომ ძალიან განათლებული და სვეცკი ხალხი ხართ. და სადაც გაძეხით, ბარეური, ახლა შემოვდიან და თვითონ დიდი ბრძენებივით რომ პოსტავენ. ზეპი რაც ვიცი, გინდა გერმანიაში, გინდა ინგლისში, გინდა აქ, ეს თვითონ ეს აქტიური პროევროპელი აქაური ჯორჯიელობა. რა გზავთ გავლილი და რა ცხოვრებით აქვთ, ნაცხოვრები. რა, თქვენ რო ისე გული აგერევათ. ზანგებთან ნაგორიალებია 80%. და უკაცრავად და მინეტი აქვთ ნაკეთები იმ საბუთების ასაღებად და ფულის აშორნად და იმათ და ეხლა გამოდიან და საქართველოს ასწავლიან ჭკუას და ეხლა მთელს ევროპა უნდათ და ბოზები, ჩათლახები, გარყნილები, გადაგვარებულები. სვეცკი ხალხი რო შიგ ევროპაში და თან ყველა რო ნაცია და ყველა რო სოროსელია და ყველა რო ლიბერასტია და აბა რუსეთი გინდა? აბა შენ არეულობა გინდა? თავისი ნაბოზარი უჯიშოშთა მომავლობით და აქმნიან იმას, რომ აქ ჩავატაროთ მიტინგები არა რუსულ კანონს, არა რუსეთს. ხო რაქენით? რუსთავეზე ხო დაამარცხეთ რუსეთს? რამდენჯერ? აგერ ბარსელონაში ხო დაამარცხეთ რუსეთი? აგერ იმაში, რა ქვია, ბრიუსელში ყოფილი ამ წინათ პიდარასტი და მისნაირი პიდარასტები ხო დაამარცხეს? ახლა ევროპაში პარტიზანულად ამარცხებენ რუსეთს და აგერ სტრასბურგში დაამარცხებენ პიდარასტები. მე შატლახებ, მე ეს თქვენ არ იცით კიდე, აგერ არჯულის ქართველები არიან გამოსული, საბოზეთი. და საქართველო სადაც აი ამ ჩიჩილაკებმა იმდენი გაბედეს და ამდენი თქვეს რომ მათ ფიცოს ამბავი შეახსენეს იქ კულუარებში, იცით ამდენი რამეა მომხდარი? უამრავი რამეა მომხდარი. ხო და გამოიტანეთ ეგ ყველაფერი და გასაჯაროვეთ ეგ ყველაფერი. თუ არა დედას გიტირები, გააგებიეთ საქართველოს მტერი ვინაა ბოლო-ბოლო ამ ხალხს. გააგებიეთ, რატო არ აგებიეთ? ვისი გეშინიათ, რისი გეშინიათ, რატო არ ამბობთ? აი ესეთია პოლიტიკა. რამდენჯერ უნდა გაკყიდოთ, რამდენჯერ უნდა გაიყიდოს საქართველოს თხასავით დასავლეთიდან? აი რამდენჯერ და რამდენჯერ უნდა მართოს საქართველოს დასავლეთის მონებმა?
და ჩამორებმა. Თუ რუსეთის მონები იყვნენ, თუ ირანის მონები იყვნენ, თუ როდემდე? მყავთ ამათ. ჩვენი პრეზიდენტი, პირველი ქალი პრეზიდენტი არის ამ ყველაფრის ფლაგმანი, რო იცოდეთ ისე. პირველი ქალი პრეზიდენტი. გვიან შემომიერთდი სოსო, გამსახურდიათი დავიწყე ყველაფერი. ზუსტად რომ გამსახურდია გაწირეს. სანამდე ჭირდებოდათ ეროვნული მოძრაობა და სანამდე ითხოვდნენ და აინტერესებდათ, რომ დისიდენტები, საბჭოთა დისიდენტები, აი ჰელსინკის ჯგუფი და ეს რო იყო შექმნილი, ადამიანის უფლებები და ჰელსინკის დეკლარაციები და ასე შემდეგ და მალტის ორდენის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო მალტაზე მოხდა სხვათა შორის საბჭოთა კავშირის დაშლის და კაპიტულაციის და უამრავი რაღაცების ჩაბარება და მალტის შეთანხმებაზე გადაწყდა ის, რომ ჯერ უნდა მოეშვათ ეროვნული მოძრაობა და ზვიად გამსახურდია ხელისუფლებაში, არა მარტო საქართველოში, იგივე აზერბაიჯანში, იგივე სხვა ქვეყნებში, რომელიც მე აუცილებლად დაემხობოდა. რატო? ძალიან მარტივად. მე მოგიბრუნდებოდნენ და გეტყოდნენ. აი თქვენ ბნელებო, აი თქვენ პროვინციალურო ფაშისტებო, მოიყვანეთ ფაშისტი, დესპოტი, რომელსაც არანაირად არავინ პატივს არცემდა მსოფლიოში. და აი აერჩიეთ მერე შევარდნაძე და ეხლა რა გამახსენდა, სიმართლე გითხრათ, იცი ეხლა გუშინ დავდევი, სწორი ნაბიჯი იყო, რომ ჩავიდა გასვენებაში თქვა, იქ თეირანში თქვა, და შემომესიენ და ვაიმე ტერორისტული სახელმწიფოს გვერდით, ვაიმე ტერორისტების გვერდით იდგნენ ჩვენი ხელისუფლება, ვაიმე. მახსენდება რა? ზვიად გამსახურდია, როცა იყო ჩეჩნეთში გაქცეული და იქ ჩრდილოკავკასიელ ლიდერებს რო ხდებოდა, ხო, იგივე დუდაევს და საერთოდ რა რეგიონის ხალხს და აი ეს ნაბოზრები, ეს ბოზების მოდგმა უნდა გენახათ საქართველოში, განსაკუთრებით თბილისის სვეცკები. ვაიმე, საშინელი გამსახურდია ეს ამ სუნიანებთან, ამ ფაფახიანებთან როგორ ზის. აი ჩვენი შევარდნაძე სვეცკი მსოფლიო იცნობს, ბეიკერის მეგობარი, ბუსის მეგობარი, გენშერის მეგობარი. ვინ იყო? აი ეს ნაბოზარი კატეგორია იყო. ზუსტად იგივეა დღესაც. ვაიმე საწავიდა, ვაიმე რა უნდა? აი ამ ბოზებმა დააქციეს ეს ქვეყანა. ესენი არიან ჩაულებრივი სპეცსამსახურის თანამშრომლები. რას ნიშნავს ეს სიტყვა სპეცსამსახურს? რაღაცას უახსენებ, ხო? ასე გონიათ, რომ ეს აგენტი 007-ები და რაღაცეები და რაღაცეები. არა, ჩემოკარგებია, სპეცსამსახური არის რა? არის რაღაცა დაწესებულება, რომელიც იქმნება უცხოური დაზვერვის, უცხო ქვეყნების მიერ, რაღაც მიზნით, რაღაც მოტივით. ის გარკვეული პერიოდის მანძილზე ასრულებს იმ დავალებას, რა დავალებაც მოდის. ზუსტად ასე არის ეს არასამთავრობოები საქართველოში შექმნილი. ეს ჩვეულებრივი სპეცსამსახურებია. ყველა სპეცსამსახურია თავიდან ბოლომდე. აი მაგათ რო შეეხო ეს კანონი, იმით აქვს ესე ყუჭი ამწვარი. შეიქმნა ეს სპეცსამსახურები იმისთვის, რომ გატარებულიყო საქართველოში ის კანონმდებლობა, რომ ამათ შეექმნათ თავისი სამოქალაქო არმია, შეეკრიბათ, რომელიც ქუჩაში გამოვიდა და გამოიყვანდა ახალგაზრდობას, ატყდებოდა ცივილი, ატყდებოდა კივილი და აი ამას აფინანსებდნენ, რომ ერთი რაღაცის გამო, როგორც კი დასავლეთ რაღაცა, ვინც ფულს უხდიდა არ მოეწონებოდა, ეს ხალხი გამოიყარებოდა ქუჩაში და დაიწყებოდა არეულობა და დარეულობა. აი ამას ქვია სპეცსამსახური, სპეციალური სამსახური სიტყვა გეუბნებათ ამ ყველაფერს. თუ უკანასკნელი სოროსელი არ მოიძირკვება საქართველოდან, საქართველო ვერ გაიხარებს. ვერ გაიხარებს. და ვისაც კიდე ერთხელ გინდათ, აი ომი და უბედურება, მინდა ერთი რაღაცა გითხრათ. აი ბარეორმა უსინდისო, მართლა ნაზირალამ და მათხოვარმა მომწერა ის, რომ აუ შენ ქოცი ხარ და შენ კიდე ერთხელ ვამბობ. აი ქოცების დედას შევეცი. აი აქამდე რომ მიიყვანეს საქმე. ეს ერთი. და ყველა ქოც მონის. მარა ბიჭო, სამშობლოს მტერიქ არ უნდა იყო. სამშობლოს მტერიქ ვარ, თქვენ ხართ სამშობლოს მტრები. თქვენ გადააყოლებთ ქვეყანას. გადააყოლებთ, როგორც ნაბანწყალსო ბავშვი გადააყოლესო, ისე გადააყოლებთ ამ ქვეყანას.
აუცილებლად მოხდება ეგ ყველაფერი დამიჯერეთ. მოხდა ერთხელ, მოხდა ორჯერ, მოხდა სამჯერ, მოხდა ოთხჯერ. ვინ მოახდინა? აი ამათმა მოახდინეს. და არა ახლა ის დრო ქვეყნის არსებობა არ არსებობაზეა საუბარი. მე ამ ვიდეოს რო დავამთავრებ ჩემი YouTube-ის გვერდზე ავტვირთავ აუცილებლად ძალიან მცირე პატარა ბლოგს. ძალიან გთხოვთ ყველა ნახოთ ეს ბლოგი. არის დაახლოებით 10 წუთიანი ბლოგი, რომელიც ეხება შევარდნაძის გაცემულ პასუხებს თუ საქართველოში რატო ვერ შემოვიდა აფხაზეთის დაკარგვის შემდეგ გაეროს ჯარები, ნატოს ჯარები და ასე შემდეგ. კარგად მოусმინეთ, თუ სამწუთ ნახევარი არის იქ შევარდნაძის საუბარი 94 წელი. და დებილი უნდა იყოს, რომ ადამიანი ვერ მიხვდეს. და ამას რაც ხდება, ხო, აი ახლა საქართველოში რაც ხდება რეალურად, აი რეალურად მოაზროვნე თვითონ წყალწაღებულები რო იყვნენ, მაინც იციან რაც მაგათმა დააშავეს საქართველოსთან მემართებაში. მათი შეცდომა, მათი პოლიტიკის შეცდომები. ამის წინებზე უსმენდი ესა ერთი ასეთი YouTube ეს არის დასავლური ამერიკული ინსტიტუტი არის, რომელიც ბლოგებს ქმნის და პოლიტიკის განხილვას ახდენს. Good time, bad time, ასე ქვია, ანუ კარგი და ცუდი დრო. და იქ იყო საქართველოს შესახებ განხილვა. რა შეიძლება საქართველოში მოხდეს და რატო ხდება ეგ ყველაფერი და თვითონაც აღიარებენ ამ ყველაფერს, რომ საქართველომ და ქართველმა ერმა 2008 წლის შემდეგო, თუმცა რატო 2008 წლის შემდეგ, მაგრამ მაინც კარგია, რომ ხდებიან მაგდენს, თავი ჩათვალესო დასავლეთიდანო, მიტოვებულათო, ფეხებზე დაკიდულეთო, გაწირულათო. ამიტომ ქართველების თავშივე ესაზროვნება არისო, აქედან გამომდინარეო მათ გაუჩნდათო სხვა აზროვნება. ხო ახლა ნორმალური ადამიანი ძალიან მარტივად მიხვდებოდა მაგ ყველაფერს, თუ ეს ყველაფერი რატომ მოხდა და რისთვის მოხდა და მინიმუმ ბაკულაზღორები უნდა კონდეს ადამიანს. საკითხული, რომ მეცეცხლური მეზობელი რეგიონი, სადაც ხარ, რომ მეზობელს არავინ არ შეგიცვლის, ის გერჩივნოს შორეულ მოყვარეს და ბრჭყალებში მოყვარეს. შავით თეთრზეა ეგ ყველაფერი განმარტებული. თვითონაც ხვდებიან ამ ყველაფერს. მაგრამ ეხლა გვიანა. ამიტომ ეხლა მათი დავალება არის ეგეთი რაღაც. ესა რეგიონი არიონ, გაანადგურონ, გააჩინონ ომი საქართველოში და საქართველოს სამოქალაქო ომს შემდეგ მოყვეს მთელი რეგიონის ომ. დიახ, ეს არის დასავლეთის სტრატეგების მთავარი აზრი. არავის არ აინტერესებს, არავის არ ახსოვს საქართველოს გვერდით დგომა ავღანეთში, ერაყში, სხვაგან და სხვაგან, სხვა კოსოვოში იყო თუ აფრიკაში იყო თუ სხვაგან, ეს არავის აღარ ახსოვს. არავის არ ახსოვს საქართველოს ტერიტორიაზე გატარებული ამერიკული ტვირთები, ავტომობილი საჰაერო სივრცე და უამრავი რაღაცა. აქ არის სულთა ელემენტარული გაიგეთ ხალხო, ეს არის ანგლო-საქსონური აზროვნება. არანაირი მადლიერება, არსებობს მხოლოდ ბიზნესი, ეს არის გასაკეთებელი. საქართველო უშლის ამ გეგმას, ეს ქოცები, მისი ნების უნებლიე, თუ მის თავზე ფიქრი, ამ გეგმის განხორციელებას უშლის ხელს. ხო და მიაჭედებენ ტყვიას ქოცებს შუბში და მოახდენენ ამ ყველაფერს. ესაა მათი მარტივი ფსიქოლოგია და მარტივი ახსნა ამ ყველაფრის. აი, ამ ყველაფერს ხედავ მე პირადად. და თუ ამის პრევენციას ვერ მოახდენს უშიშროება, თუ ამის პრევენციას ვერ მოახდენს ქართული პოლიცია, ქართული სპეცსამსახურები, აი ესეთ შემთხვევაში აუცილებლად მივიღებთ საქართველოში იმას, რაც უკვე არაერთხელ მოხდა 30 წლის მანძილზე. ეხლა თუ ვინმეს გაქვთ რაიმე კითხვა, დამისვით და ვეცდები, რომ პასუხი გაგცეთ. ამას ვეუბნებოდი ყოველთვის, რომ ადრე თუ გვიან აქამდე მივიდოდა ქვეყანა. და მივიდა. მივიდა. ეს არის
ხოცების გატარებული უგუნური პოლიტიკის შედეგი. ხოცების აი თავიდან ბოლომდე გატარებული უგუნური პოლიტიკის შედეგი, რომლებმაც თქვეს, რომ თურმე შუა უნდა გაეკრიფათ და უნდა დარჩენილიყო მარტო ნაცი და ქოცი და ქოცი მოერეოდა ნაცებს, მერე და იქნებოდნენ სულ ასე. იმის მაგივრად, რომ ქვეყანაში შეექმნათ პატრიოტული ძალები, ეროვნული ძალები, ხელი შეეწყოთ ქვეყანაში ნამდვილი ეროვნული ძალის განვითარებისთვის, მინიმუმ თუ არ შეუწყობდნენ, არ შეეშალათ და ეხლა აღმოჩნდნენ აი ამ მონსტრთან პირისპირ და ამ მონსტრმა არიცის შეცოდება. ამ მონსტრმა არიცის დათმობა და ამ მონსტრმა საერთოდ სიბრალური არიცის და გაგახსენებთ სააკაშვილს და გაგახსენებთ მის რეჟიმს, როგორი ცინიზმით, როგორი უბედურებით, როგორი ათასობით ქართველის სისხლზე იდგა ის რეჟიმი და გაჭირვებულმა ქალმა რო თავი დაიწვა იმასთან, რა ქვია, სამინისტროსთან, მაშინ გამოვიდა ეს ქეთი გაკეთაგაბიანი არის ეგეთი და გამოვიდა და ესეთი რა თქვა, რომ გაჭირვების გამო დაიწვაო და ბენზინის საყიდელი ფული ხო ქონდაო და ხო დაიწვაო, რა კარგითო რაო, რა ცოტა გვაწყობს, გვახსოვს ამნაირი ორი გვამები, სამი გვამები და ასე შემდეგ. მერე ხო ჩაეხუტეთ ამ ხალხს. ჩემო პაატა, რა უნდა გაითვალისწინონ ვენეციის კომისიის დასკვნიდან გამომდინარე? ვენეციის კომისიის დასკვნა წავიკითხე, მოკვდი სიცილით. მე მოკვდი სიცილით და სასაცილოა და სამარცხვინო არის. რა უნდა იყოს იქ? ეს არ არის დასკვნა. ვენეციის კომისია რეალობაში წარმოადგენს სულ სხვა რაღაცას. ვენეციის კომისიაში არიან გაერთიანებული იურისტები, რომელი იურისტების უკეთებენ იურიდიულ შეფასებას, ნებისმიერ კანონს. ის ჯდება საერთაშორისო სამართლის ნორმებში თუ არ ჯდება საერთაშორისო სამართლის ნორმებში? ამიტომ ეს კანონი თავიდან ბოლომდე ჯდება საერთაშორისო სამართლის ნორმებში. იმას ვერაფერს ვერ გაუკეთებენ. ამიტომ ვენეციის კომისიამ დაწერა პოლიტიკური დასკვნა, რომელი პოლიტიკური დასკვნაც ეს არის ჩვეულებრივად ქართული იმის, რა ქვია, ასე რომ ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ძალისთვის წყლის დასხმა, რომ მათ შეძლონ, რომ აი ვენეციის კომისიამ ეს თქვა, იმან ეს თქვა, ამან ეს თქვა. დიახ, გუშინ დაიწყო განხილვა, არ ვიცი, ახლა მეგობარს ვესაუბრებოდი, საფრანგეთში დიახ მიღებული არის, უნდა მიიღოთ. ქვედა პალატას ჰქონდა მიღებული, დღეს სენატს უნდა მიიღო და ალბათ მიიღებდნენ ამ კანონს. დიახ მიიღეს, თუმცა ახლა სანამ ლაივს ჩართავდე, მეგობარს ველაპარაკე, აქ დიდი ხანია ცხოვრობს, წლები რაღაც 20 წელიწადია და მან გადაიკითხა ეს კანონიც, ქართული კანონიც, სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ ვახდენ ამ კანონის თარგმნას და ჩემ გვერდზე აუცილებლად გამოვაქვეყნებ ფრანგული კანონის ძირითად პუნქტებს და წაიკითხეთ, გაეცანით თქვენ თვითონ და მითხრა, რომ კაცო, ჩვენი საერთოდ რა არის ეს? მეც მაგას ვამბობ, რომ ჩვენთან ეს კანონი არ არის, ეგ არის დეკლარაციის შევსების მოთხოვნა. კანონი ის რაც არის საფრანგეთში, რაც მიიღეს, აი ის არის კანონი. დეტალურად, მუხლობრივად, თითოეული იმით, რა ქვია, სკრუპიოზულობით არის ყველაფერი გათვალისწინებული აი ამ კანონთან დაკავშირებით, რომ გარე ძალიდან, უცხო ძალიდან საფრანგეთში ჩარევა არ მოხდეს და ითვალისწინებს ყველაფერთან ერთად პატიმრობას. აი ეს არის ფრანგული კანონი. რა თქმა უნდა, სერბეთიც მიიღებს და ყველა ნორმალური სახელმწიფოები მიიღებენ, იმიტომ რომ ტექნოლოგია, რომელსაც ანგლოსაქსები ამ ხნის მანძილზე, ანგლოსაქსური იმპერია ახდენდა, ეს იყო არასამთავრობო ორგანიზაციებით, მედია საშუალებებით, ინტერნეტით სხვათაშორის და ფეისბუქის დამსახურება არის არაბული გაზაფხულის მოვლენების იმასკნა, რომლებმაც მოახდინეს რევოლუციები და არევები და დარევები ქვეყანაში, ყველა ქვეყანამ მეტნაკლებად გააკეთა ანალიზი და არავის არ აქვს სურვილი, რომ მისი ქვეყანა გადაიქცეს უკრაინად. რასაც თქვენ ხედავთ უკრაინაში. ყველა ნორმალური ქვეყანა ამას აპირებს. უნგრულ კანონთან ააქო და რუსულ კანონთან ააქო კავშირიო და ეს საერთოდ არაფერი.
რუსული კანონი პატიმრობასაც ითვალისწინებს. კი ბატონო. და უნგრეთი უკაცრავად, მაგრამ უნგრეთი არაა თქვენი წმინდა ევროკავშირის წევრი? თუ ასეთი ცუდია უნგრეთი, რატო არ რიცხავთ ევროკავშირიდან? მაინტერესებს, ან ნატოდან? რატო არ რიცხავთ? ამათ ასეთი ფსიქოლოგია აქვთ, ის რაც შეიძლება მიიღოს ამერიკელმა, ის რაც შეიძლება იყოს საფრანგეთში, ის რაც შეიძლება იყოს ევროპაში, ჩვენთან არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მეორე ხარისხოვანი ადამიანები. ხო. ესენი ამას არც მალავდნენ. ჯერ კიდე მეორე მსოფლიო ომი ახალდასრულებული იყო, როდესაც ჩერჩილი გამოვიდა და თქვა, რომ მართალია ჩვენ ბირთული იარაღის და ქიმიური იარაღის და ამის გამოყენება უნდა ავკრძალოთ, მაგრამ უნდა ავკრძალოთ აი მაგალითად ისეთ ქვეყნებში და ისეთ ერებში, როგორიც არის ევროპაში, ამერიკაში, განვითარებულ პირველი სორტის ერებში, მაგრამ აი იქ სადღაც აფრიკაში, აი იქ სადღაც აზიაში და ასე შემდეგ და ისეთ ქვეყნებში, როგორიც ჩვენ ვართ, აქ დაშვებული უნდა იყოს. დაშვებული უნდა იყოს, იმიტომ რომ ეს არის ბნელი ჩლუნგი საზოგადოება, რომელშიც ჯარისკაცის სიცოცხლე რო არ დავკარგოთ, დავარტყათ ბომბი და გავწყვიტოთ, გავუშვათ ქიმიური გაზი და მოვწამლოთ. დიახ, ეს არის ჩერჩილის სიტყვები, ჩემი სიტყვები არა. მეორე ხარისხოვან ქვეყნებს. დიახ, კოლონიის სტატუსიც არ აქვს. კოლონიის სტატუსიც არ აქვს, ჩემო ვარ. საქართველოს მთავრობას თუ ჭკუაყოფნის ჩემო თინათინ, როგორც არასდროს ისე უნდა გაეროვნულდეს დღეს და როგორც არასდროს ისე უნდა ლოკოს ფეხები ქართველ ერს. მაგრამ მაგათმა რეჟიმმა კისერი არ მოიტეხო. ერთ მხრივ ძალიან მიხარი. რაც ეს 12 წელიწადი ამათმა ჩემ ერს და ჩემ ქვეყანას გაუკეთეს. ესენი ყველაფრის ღირსი არიან. ფეხებზე რო კოცნიდნენ მოსახლეობას და წვირპირში ურტყამდეს მოსახლეობა, წიხლს აი იმის ღირსი არის კოც. და ესე იძულებით უნდა გააკეთეს. ეს არის თქვენი 12 წლიანი დანათეს, რასაც იმკით და მოიმკით კიდე მომავალში. კი ბატონო, აი ეს არის. მანგოიები და ესენი ყველა ხომ მოამრავლეს საქართველოსში და თუ ვინმე ეროვნული ადამიანი იყო, ხო ყველა გააქციეს და აი ზუსტად ის მანგოიები იქნება დღეს, რომ დედას უტირებ. ასე რომ კობახიძეს ძალიან კარგათა გამოცდილება მამამისი პუჩისტი იყო მამამისი ეროვნული ხელისუფლების წინააღმდეგ მებრძოლიყოს და მამიკომ მოუყვეს, როგორ შეიძლება მოუყვა კიდეც ზვიადის დამხობაში, როგორ ღებულობდნენ მონაწილეობას, მაგრამ ის ზვიადი იყო და ეხლა ამათ თავზე ხდება ეგ ყველაფერი. ამათ თავზე რომ მოხდება ეგ ყველაფერი, არავის არ უნდა. ასია ჩემო კარგებო, სიცოცხლე ტკბილია, სიმართლე წარია, ოპერაციის ზანგი გვასწავლიდა ემაში იმედის არხს. ეგა აი ეს არის ჩემო კარგებო, მე საერთოდ არ მიკვირს ეგ ყველაფერი. ეს უბრალოდ საქმე იმაში არის, ინტენსივობაში არის ეს ყველაფერი შესული, რო დაჭირდეთ შეიძლება დაბომბონ კიდეც საქართველო უპრობლემოდ. კი გააკეთებენ ამას, რა ვიცი, მე მგონი არანაირი კითხვა აღარაა დარჩენილი, რომელსაც პასუხი უნდა გავცე და ძალიან გთხოვთ რა აი ჩემ აუდიტორიას, ყველას გეუბნებ, ყველას ბოდიშს გიხდით რა, მე არც თანაშემწეები მყავს, არც მოდერატორები მყავს, არც ადმინისტრატორები მყავს, ვარ ერთი ადამიანი. ვერ ვნახულობ ამ თქვენ წერილებს. როცა ვნახულობ, მაშინ ვახერხებ პასუხისგაცემას და ძალიან გთხოვთ, ადამიანურად გთხოვთ, ნუ ბრაზდებით და გული ნუ წყდებათ. გული ნუ წყდებათ. ვერ ვახერხებ. თუ რაღაცა კიდე დამიწერეთ კომენტარში, რომ მოგწერე რაღაცა და თუ შეიძლება ნახე, მნიშვნელოვანია და ვნახავ. არ გეწყინოთ. ან არსებობს ელექტრონული ფოსტა და გამომიგზავნეთ ელექტრონულ ფოსტაზე, რომლის მონახვასაც ვახერხებ. მამიკოსთან გაიარე კონსულტაციები, ირაკლიკო. გამოცდილია პუჩებში, დამხობებში და პრეზიდენტის სიკვდილში და ძალიან ბევრ რამეში და მამიკოს შვილი ეძვირფასება და
მოქცემს გამოცდილებას. ეი, ასე იქნება აუცილებლად. კარგად ზანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. უფალი ფარავდეს საქართველოს და ეს ეტაპიც გასავლელი გვაქვს ცხოვრებაში. რა სიზამთ, ესაა თავისუფლება და ესაა დამოუკიდებლობა. ჩვენი ძმები ევროპელები. და შიგ ევროპაში არის ჩვენი არჩევანი.